საქალაქელებს მიულოცა ბავშვთა საერთაშორისო დაცვისდღეს. სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებათა გაერთიანებამ 8 ივნის ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი ღონისძიება გამართა. ქალაქის ცენტრში საკუთარი შემოქმედება ქალაქისა და სოფლების 12-ვე საბავშვო ბაღმა წარადგინა. საგანგებოდ აღნიშნული ღონისძიებისთვის შესაბამის კოსტუმებში გამოწყობილმა პატარებმა ქართულ და უცხოურ კომპოზიციებზე ცეკვები დიდი მონდომებით შეასრულეს. მათთან ერთად კონცერტზე მონაწილეობა მიიღეს ყველა ბავშვისათვის საყვარელმა ზღაპრის გმირებმა მაშა და დათვმა, ასევე მინი მაუსმა და მიკი მაუსმა. ღონისძიების პარალელურად ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი მხატვრობა მოეწყო. პატარებმა საკუთარი სამყარო ფერადიც არც ისე შვალებით ასფალტზე დახატეს. კონცერტს უამრავი მაყურებელი დაესწრო. პატარების ზეიმზე ამ დღეს ტრიბულის მაჟორიტარი დეპუტატი ელისო ჩაფიძეც იმყოფებოდა. მან ყველა ბავშვს ეს დღე პირადად მიულოცა. მიულოცავთ ამ დღეს, მიყვარხართ ძალიან. ეს არის რა თქმა უნდა საბავშვო ბაღების გაერთიანების ძალიან დიდი დამსახურება, რომ 3-4 წლის ცეროდენებს შეუძლიათ ასეთი ლამაზი ცეკვები შეასრულონ და სწორედ ბაღში ეყრება საფუძველი იმ განათლებას, კულტურას, რომელიც შემდეგ მათ ქალაქეთ ჩამოყალიბებას უწყობს ხელს და ნამდვილად ვამაყობ ტყიბულელი ბავშვები. მე ჩემს ბავშვობაში ნამდვილად არ მქონია საშუალება, რომ ასეთი არაჩვეულებრივი განათლება მიმეღო, თუმცა ტყიბული იყო ყოველთვის ცნობილი თავისი ურთიერთობებით, თავისი კონტაქტებით ყველა სოფლის სკოლასთან და მინდა მივულოცო და მინდა ვუსურვო, რომ მათ ჩვენზე უფრო კარგი მომავალი ჰქონდეთ, უფრო კარგ ქვეყანაში ეცხოვროთ. 1 ივნისი გარკვეული მიზეზების გამო გადაიდო და გადაწყვიტეთ, რომ რადგან ბავშვები მომზადებულები იყვნენ, რადგან ჰქონდათ მოლოდინი ძალიან დიდი ამ ყოლაფის, ამიტომ გადაწყვეტეთ, რომ ალჩელებად ჩაგვეტარებინა, ჩატარდა ძალიან ლამაზად, ბავშვები იყვნენ ძალიან კარგები, გამხიარულა ცხაპრის გმირებმა და რა ვიცი, ძალიან ჩვენ თვითონ მოგვანიჭეს სიამოვნება, მაგრამ თვითონაც არიან ნასიამოვნები დღევანდელი დღით. მადლობა ყოლა პატარას, მადლობა ყოლა მშობელს. ძალიან მომეწონა, ძალიან ვიხალი ისეთ ბავშვებთან. რა ვიცი, კარგი იყო ყველაფერი. ძალიან კარგი პროგრამა არის. რა ვიცი, ყველაფერი მე მგონი ძალიან კარგი იყო. ძალიან კარგი, ძალიან გვაყოფილი ვარ ჩემი შვილითაც და ახლანდელი ახალგაზრდელები და დიდი მადლობა ყველას. ღონისძიების დასასრულს კი სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებათა გაერთიანებისგან ბავშვებმა ნაყინები მიიღეს საჩუქრად.